სახელმწიფო მდივნის საქართველოში ვიზიტს მსოფლიოს გავლენიანი გამოცემები ეხმაურებენ. ნიუ-იორკ ტაიმსის, ვაშინგტონ პოსტისა და როიტერის ანალიტიკოსები თავიანთ სტატიებში ერთნაირად ამახვილებენ ყურადღებას კლინტონის განცხადებაზე. შეერთებული შტატები იმედოვნებს დემოკრატიის დამტკიცებას სააკაშვილის ორი საპრეზიდენტო ვადის დასრულის შემდეგ, რომელიც სრულდება მომავალ წელს. უცხოური მედიის ცნობით ეს არის ვაშინგტონის მთავარი მესიჯი, რომელიც ჰილარი კლინტონმა მიხეილ სააკაშვილს ჩამოუტანა. ვაშინგტონელ მაღალჩინოსნებს აშფოთებთ ის, რომ 84 წლის სააკაშვილმა შეიძლება მიბაძლოს Putins და ძალაუფლების შესანარჩუნებლად პრემიერ-მინისტრის პოსტი დაიკავოს, როდესაც მისი საპრეზიდენტო ვადა დასრულდება.